Ай, хебуб сам формас. Эсарис. Укве шехда? Эс супер меоре. Авес меоре процессия драбилки шемдек диах. Ай ас. Эс супер меоре процессия. Шеди сакма саламе, ай эс олабри цэлдеба. Кади сак 360 градусе, шигнит ари шнеки, რომელიც აი წარმოიდგინეთ, რომ ეს პლასმასი ხდება ცომეულსებული. აი გაცომდა აი ამაში. მოდი შეხედეთ ოფცადით აი. გამოდის ასეთ რაღაცა, მაგრამ ამასაც თავისი დანები აქვს, აი შიგნით დანები აქვს. ჭრის ამას, აქ ეს მოდის მე შემდეგ აქ შრება და მოდის აქ ფუნქცია აი ეს. აჰა. ამას პიდი იყო. ხო. აი ეს და უკვე ამიდან კეთება კანალიზაციის მილი, ტაშტი, ведро.